ევროპულ ქართული ინსტიტუტის დამფუძნებელი გიორგი მელაშვილი და ილია ჭავჭავაძის ცენტრის მკვლევარი გიგა ჯოხაძე. მათთან ერთადაც მინდა რომ შევაფასოთ ეს ვითარება, სიტუაცია იმ ადამიანებისაგან მოვისმინო, რომლებიც აქტიურად სწავლობენ ქართულ პოლიტიკას, მათ შორის მეცნიერულ დონეზეც, მაგრამ მანამ წამოგვეწია კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. ეს უკავშირდება მეოთხე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განცხადება, გავრცელდა სოციალური ქსელით, ამ მოვლენას აფასებს და თავის პოზიციას გამოხატავს, რომელიც დღეს 9 საათზე ვიხილეთ ნიკამელიას მიერ შემოთავაზებული. შინარსი ასეთი ამ წერილის: მე მთლიანად ხარს უჭერ, ამბობს მიხეილ სააკაშვილი, ჩვენი თბილისის მთავრობის მრავალფეროვნებას და კოალიციურ მართველობას დედაქალაქში. ახლა როგორც არასდროს, ჩვენ გვჭირდება საზოგადოების გაერთიანება, ფართო საზოგადოებრივი გაერთიანება საერთო იდეის გარშემო. შეიცვალოს ოცნების რეჟიმი მრავალპარტიული და მრავალფეროვანი და ეფექტური მართველობით, ნიკამელიას ხელმძღვანელობით. ამისათვის უმნიშვნელოვანესია ყველა ჩავკიდოთ ერთმანეთს ხელი, პოლიტიკურმა პარტიებმაც და მოქალაქეებმაც და არჩევნებში დავამარცხოთ ქართული ოცნების რეჟიმი და დავიცვათ არჩევნების შედეგი. მივესალმები ხალხზე ორიენტირებული პოზიტიური დღესასრეგის მთავარ ოპოზიციურ გზავნილად ქცევას, მივესალმები ამ გზავნილების კიდევ უფრო გაძლიერებას, ყველა ჩვენს გულშემატკივარ შევახსენებთ, რომ ჩემი ტყვეობიდან დახსნის გზა სწორედ 30 ოქტომბერს მეორე ტურში არჩევნებში აქტიურ მონაწილეობაზე და რეჟიმისთვის ხმების გაყალბების შესაძლებლობის არმიცემაზე გადის. ჰაერში ტრიალებს გამარჯვების და ცვლილებების სუნი და ეს შანსი ჩვენ ხელიდან არ უნდა გავუშვათ. ასეთია მიხეილ სააკაშვილის დამოკიდებულება საერთო ოპოზიციური, ყოველ შემთხვევაში ბევრი ოპოზიციური პარტიისაგან შემდგარი კოალიციური შეთავაზების მიმართ. და მოდი დავიწყოთ ამ შემთხვევაში, გიორგი, თქვენგან დავიწყოთ. დღეს რაც ნახეთ, ეს არის უკვე გარკვეული სიახლე პოლიტიკაში, მათ შორის მეორე ტურთან მიმართებაში. როგორ შეაფასებთ თავად ოპოზიციის ამ შეთანხმებას და რა გავლენა შეიძლება იქონიოს მან მეორე ტურის შედეგებს? მადლობა გიორგი. თვითონ გაერთიანება საინტერესო არის. ჩვენ დავინახეთ ბევრი ლიდერი, ბევრი სხვადასხვა პარტიის ერთობლივი განცხადება, ერთობლივი განაცხადი, მე ვიტყოდი, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ბუნებრივია, მაგრამ ამ გაერთიანებას აქვს როგორც დადებითი, ასევე საფრთხეები. იმ შემთხვევაში, თუ კოალიცია ვერ მოახერხებს არჩევნებზე სათანადო შედეგის დადებას, და ამ შემთხვევაში ეს კოალიცია პირდაპირ მიზნად ისახავს არჩევნებში გამარჯვებას, არა უბრალოდ კარგი შედეგის დადებას, არამედ გამარჯვებას, და თუ ისინი ამ გამარჯვებას ვერ მიაღწევენ, ეს იქნება ძალიან დიდი პრობლემა და საფრთხე მთელი ქართული ოპოზიციისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში. ეს არის ერთგვარი ვაბანკი ქართული ოპოზიციის მხრიდან და საინტერესო არის, როგორ განვითარდება მოვლენები. ჩვენ ყოფილ ვიყავით ჩვეულებრივ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში, სადაც საარჩევნო პროცესი მიმდინარეობს სათანადოდ და სადაც ჩვენ არ გვაქვს ის სამი პრობლემა, რომელიც დღეს ევროკავშირმა პირდაპირ გააჟღერა. ეს არის სასამართლო სისტემის დამორჩილება, ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს არის ის უამრავი დაშინების და სხვა სხვა ტიპის ფაქტები, რასაც ადგილი ჰქონდა არჩევნებამდე. ჩვენ შევძლებდით ამ მოვლენის უფრო დადებითად შეფასებას, მაგრამ საქართველოს რეალობის გათვალისწინებით ამ ერთობას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა და ძალიან ბევრი საფრთხე. ის პრობლემები, რომელიც იქნება სისტემურობიდან გამომდინარე, საარჩევნო სისტემიდან, და ის პრობლემები, რომელიც შეიძლება შეიქმნას მომავალში. იმიტომ რომ ამხელა კოალიციის, რაც თითქმის ყველა ოპოზიციური პარტია არის, გარდა გახარიასი და ასევე აქ არის ნინო ბუჯანის პარტია, რაც ჩემთვის საინტერესო არის, მაგრამ მაინც, ალბათ კარგი ილუსტრაცია არის იმ მრავალფეროვნების, რაც აქ ხდება. ეს იქნება სრული განადგურება ოპოზიციის, თუ ისინი ვერ გამოიმარჯვებენ და თუ ისინი სათანადო შედეგს ვერ დადებენ, რა ძალიან დიდი პრობლემა იქნება მთლიანად ქვეყნისთვის. ამიტომ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, კარგი არის, ეს არის სერიოზული განაცხადი გამარჯვებაზე, მაგრამ მეორის მხრივ, თუ ეს გამარჯვება არ მოხდება, ჩვენ ყველანი ვიქნებით ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. მეორის მხრივ, ეს არ უნდა იყოს ოპოზიციისთვის მხოლოდ ამ არჩევნებზე გასამარჯვებელი გზა. ეს უნდა იყოს ერთგვარი გრძელვადიანი თანამშრომლობის დასაწყისი. ჩვენ დავინახეთ, რომ მიახლოებით მსგავსი სიტუაცია იყო ჩეხეთში, მიახლოებით მსგავსი სიტუაცია იყო პოლონეთში და სხვა ქვეყნებში, სადაც ასევე ოპოზიციას მოუწია, ისრაელში ასევე ოპოზიციას მოუწია სრული გაერთიანება, ერთიანი ძალებით გადასვლა, რასაც საბოლოო ჯამში მოყვა ხელისუფლების ცვლილება. მაგრამ ეს იყო გრძელვადიანი ხანგრძლივი მუშაობის შედეგი. მადლობა გიორგი, დაგიბრუნდები გოგა. პრინციპში რას უკვე ისაუბრა გიორგი, ეს არ არის მარტო ლოკალურად თბილისში თანამშრომლობის განაცხადი. თავისთავად თბილისი წარმოადგენს ქვეყნის არა მარტო დედაქალაქს, არამედ
რესურსების ძირითადი ნაწილი აქ არის თავმოყრილი, მოსახლეობის დიდი ნაწილი აქ ცხოვრობს, საბედნიერო თუ სამწუხაროდ დეცენტრალიზაციის სისუსტისა და რესურსების გადაუნაწილებლობის გამო კვლავ თავკომბალად რჩება, ასე ვთქვათ, ჩვენი ქალაქი, მაგრამ პარტიების ლიდერების მონაწილეობა ამ შეთანხმებაში და ის განაცხადის პოლიტიკური გზავნილები, რომელიც მოვისმინეთ, მათ შორის ქვეყნის მართველობის მოდელს და პრინციპსაც უკავშირდება. შენ როგორ შეაფასებ დღევანდელ განაცხადს, თუ ხედავ ამ საფრთხეებს, რაზეც საუბრობდა ახლა გიორგი, და რა უნდა გააკეთოს ოპოზიციამ იმისთვის, რომ ეს რისკები მინიმიზირებული იქნას? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელმა დღემ ორი ძირითადი ტენდენცია დაგვანახა. პირველი ეს არის ის, რომ ოპოზიციური სპექტრი უკვე საკმაოდ მომწიფდა საიმისოთ, რომ საკუთარი პარტიული, ვიწრო პარტიული ინტერესები გვერდით გადადოს და გრძელვადიან სტრატეგიაზე იმუშაოს. ასევე მნიშვნელოვანი არის მეორე ძირითადი ტენდენცია, რომელიც დღეს გამოიკვეთა, არის ის, რომ ოპოზიციამ უკვე აქტიურად დაიწყო პოზიტიურ დღის წესრიგზე ფოკუსირება, ასე ვთქვათ, რომელიც გულისხმობს და იმ კონკრეტულ პრობლემებზე საუბარს და ამ პრობლემების გადაჭრაზე საუბარს, რომელიც დღესდღეობით თბილისში და ზოგადად მთელ საქართველოში არსებობს. თუმცა არსებობს, რა თქმა უნდა, საფრთხეები, როგორც უკვე გიორგი მისაუბრა ამაზე. მე, ასე ვთქვათ, თხილი ოპტიმიზმით მოვეკიდებოდი დღევანდელ დღეს და ვივარაუდებდი, რომ ძალიან გაუჭირდება ოპოზიციას არჩევნების მეორე ტურში რაიმე ხელშესახები წარმატების მიღწევა რამდენიმე ძირითადი ფაქტორის გამო. პირველ რიგში მე ვფიქრობ, ეს არის თვითონ ოპოზიციური პარტიის, გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერების საკმაოდ დაბალი რეიტინგი, რომელიც მათ საზოგადოებაში აქვს, ქართულ საზოგადოებაში. ასევე მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს, რა თქმა უნდა, ის, რომ ხელისუფლების ხელში, მართული პარტიის ხელში დღესაც არის უზარმაზარი ფინანსური, პოლიტიკური და ადმინისტრაციული რესურსი და მას შეუძლია გამოიყენოს დაშინება, ასე ვთქვათ, ქრთამი, მოსყიდვა და ის ძირითადი ქმედებები, რასაც იგი არჩევნებიდან არჩევნებამდე ახორციელებს საკუთარი გავლენის შესანარჩუნებლად. და ასევე მნიშვნელოვან პრობლემას ამ თემაზე ზოგადად არ საუბრებენ ხოლმე და მე მინდა დავაფიქსირო ეს აზრი, რომ მნიშვნელოვან პრობლემას ასევე წარმოადგენს თვითონ საარჩევნო სისტემის მანკიერი თავისებურებები, გულისხმობ მაჟორიტარულ ნაწილს საარჩევნო სისტემის, ანუ ჩვენი შერეული საარჩევნო სისტემის მაჟორიტარულ ნაწილს. ანუ რაც გულისხმობს იმას, რომ არჩევნების მეორე ტურში მაჟორიტარი კანდიდატების მაჟორიტარ კანდიდატებს გასამარჯვებლად სჭირდებათ ხმების არა აბსოლუტური უმრავლესობის მიღება, ანუ 50+1. კი, რა თქმა უნდა, ანუ შორს ეს, რა თქმა უნდა, ცალკე განხილვის თემაა და ანალიზი საჭიროებს, როგორი იქნება თავად საკრებულოს კონფიგურაცია საბოლოო ჯამში, რა სახეს მიიღებს. თავის დავაცხადია, რომ მერად მელიას არჩევის შემთხვევაში არსებული სურათის პარტიული თვალსაზრისით შეიძლება პიროვნულ დონეზე შეიცვალოს და უმრავლესობების გადაჯგუფება მოხდეს, ასეთი რამ თბილისის თვითმმართველობის ისტორიაში არაერთხელ გვინახავს, როცა გამარჯვებულისკენ მომენტალურად გადაიხრებიან ხოლმე. მაგრამ მე აი დავაზუსტებდი რა დეტალს ახლა ახსენე, გიგა, შენ პარტიული ლიდერების რეიტინგები და ასე შემდეგ. თუ ობიექტურ მოცემულობას ავიღებთ, ერთის მხრივ ის, რაც ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა ამდენი წლის განმავლობაში, პოლიტიკური კლასის განადგურების მცდელობა ნაწილობრივ თითქოს წარმატებით დაასრულა, მაგრამ ფაქტია, რომ ვერ დაასრულა, იმიტომ რომ ამ პარტიების ლიდერებისაგან შემდგარმა საერთო ოპოზიციურმა კალათამ აშკარად გადაწონა ის საარჩევნო შედეგი, რომელიც ქართული ოცნების სასარგებლო მაინც ვერ აღმოჩნდა, ხო? მთელი საქართველოს მასშტაბით მიუხედავად ყველა იმ რესურსის ამუშავებისა, რაც ახლა საუბრობდი, იქნებოდა ეს ადმინისტრაციული დაშინება, მოქრთამობა და ასე შემდეგ, ხო? და ეს ადამიანების, მათ შორის პარტიული ლიდერებიც, იგივე ნიკა მელია და სხვები, პოლიტიკოსთა მიმართებაში კეთილგანწყობის პირველ ათეულებში არიან წარმოდგენილები, ისევე როგორც ხელისუფლების მხრიდან, მაგალითად კახა კალაძე ან იგივე გახარია. ასე რომ ვერ ვიტყვით, რომ ამ მხრივ რაღაცა ძალიან დიდი განსხვავებები არის. ანუ გეთანხმებით ნაწილობრივ, ანუ ამ თემაში, თუმცა ანუ სხვადასხვა სოციოლოგიური გამოკითხვები აჩვენებს აშკარად იმას, რომ ამ საერთო გაერთიანებული ოპოზიციის ზოგიერთ ლიდერს საკმაოდ უარყოფითი რეიტინგი აქვს. ანუ თქვენი საუბრეთ ნიკა მელიას კანდიდატურაზე, ასევე კახა კალაძის კანდიდატურაზე, რომლებიც მოწინავეები არიან
საკუთარ პარტიებში, რა თქმა უნდა, თუმცა არსებობენ ამ გაერთიანებულ ოპოზიციაში არსებობენ კონკრეტული სახეები, რომელთა რეიტინგი ასევე, ან სამწუხაროდ ბევრად უფრო ნაკლებია და ბევრად უფრო დაბალი არის. შეიძლება ამაში არის კიდეც, ხო, ეს ხიბლი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ მსხვილი დომინანტური პარტიები მარტო თუ კი ვერ იღებენ გადაწყვეტილებას და ჩდება აუცილებლობა შედარებით უფრო მცირე პოლიტიკურ პარტიებთან ელექტორალურ თვალსაზრისით თანამშრომლობის, ეს ერთის მხრივ ევროპული პოლიტიკისკენ იძულებით გადადგმული ნაბიჯიც არის, ხო? ყოველ შემთხვევაში, აი გიორგი, თქვენთან გავაგზავნოთ, დაგიბრუნდებით მე რეგი, აი ამ კუთხით, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, ხო, საპარლამენტო, აქ იყო საუბარი საარჩევნო მოდელის ნაკლოვანებებს და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკა ვართ უკვე კონსტიტუციურად, მომავალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება უკვე სრულად პროპორციული სისტემით. მივდივართ იქითკენ, რომ ალბათობა იმის, რომ მხოლოდ ორი პარტია ვეღარ მოახერხებს დამოუკიდებლად მთავრობის ფორმირება საკმაოდ რეალისტური პერსპექტივაა, ხო? შესაბამისად, თვითმართველობების დონეზე ამ ხრივ გარკვეული გავარჯიშება ნამდვილად არაწყენს ქართულ პოლიტიკას და ამ თვალითაც მინდა რომ შევხედოთ, ეხა შევხედოთ უკვე ეროვნული პოლიტიკის თვალით ამას. ზოგადად ამ ჩვენი ქვეყნის სისტემა დღეს არის თავიდან ბოლომდე მორგებული საპარლამენტო კონტროლზე, საპარლამენტო მართველობაზე და სხვადასხვა ტიპის კოალიციების მშენებლობაზე. მაგრამ რეალობა და კონსტიტუციური მოდელი სამწუხაროდ განსხვავდება. ჩვენ ხედავთ, რომ არსებობს ერთი ძალა, რომელსაც აქვს ამ ეტაპზე სრული დომინირება ხელისუფლების ყველა შტოზე, იქნება ეს სასამართლო შტო, იქნება ეს საპარლამენტო თუ აღმასრულებელი ხელისუფლება. თვითმართველობის კუთხით ჩვენი ერთ-ერთი დიდი პრობლემა არის დეცენტრალიზაციის ნაკლებობა, ის რომ დღემდე თბილისი წვეს ყველაფერს, ყველა რეგიონში, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ რეგიონებში შეიქმნება პოლიტიკური ფიგურები და ჩვენ ხედავთ ამ პროცესის დაწყებას ბათუმში, ჩვენ ხედავთ ამ პროცესის დაწყებას ზუგდიდში და სხვა ქალაქებში, ამ შემთხვევაში უფრო მეტი ალბათობა არის, რომ თბილისს ან ცენტრალურ ხელისუფლებას მოუწევს რეგიონალურ ლიდერებთან ურთიერთობების მოძიება, საერთო ენის მოძიება და საბოლოო ჯამში კი ეს იქნება ბრწყინვალე გავარჯიშება რეალურ კოალიციურ საპარლამენტო მოდელამდე. საპარლამენტო მოდელის მთავარი პლუსი არის ის, რომ სხვადასხვა ძალები შეძლებენ საკუთარ ინტერესების დაცვას. ჩვენ ქვეყნის ისტორიაში სამწუხაროდ მუდმივად იყო ერთი ძალა, რომელსაც ჰქონდა ერთი ხელისუფლება, ყველგან, ყველა ბერკეტი და არანაირი დაბალანსებელი მექანიზმები. კოალიციის მთავარი სიძლიერეს სწორედ ეს. თუ შეიქმნება დამატებითი ძალის ცენტრები, თუ ხელისუფლებას, მართულ კოალიციას მოუწევს ანგარიშის გაწევა ამ ახალ შექმნილ ცენტრებთან, ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნის განვითარება გაცილებით უკეთესი იქნება. ჩვენ დავინახეთ, რომ ამ კოალიციაში არის გირჩი, ლიბერტარიანული იდეების მატარებელი და არის ლეილო, რომელმაც საკმაოდ თავის მარშალის გეგმით საკმაოდ უფრო მემარცხენე იდეების ამოწია წინ. ანუ გარკვეული კონსენსუსი ამ კოალიციაში უკვე ჩანს და გაცილებით მოსალოდნელია, რომ რაც უფრო მეტი იქნება ესეთი კოალიცია, მით უფრო მეტი კონსენსუსი. მადლობა გიორგი და გიგა, ბოლო კითხვა უნდა დაგისვა ამ შემთხვევაში. ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ ოპოზიციის შიგნით რა ხდება, მაგრამ ეს პროცესი სტერილურად არ მიმდინარეობს, ხო? ამ თავის ვიზავი აქვს, თავის გამოწვევა აქვს და ჩვენ გვაქვს საქართველოს ოცნება, რომელმაც განსაკუთრებით აი მეორე ტურები საარჩევნო სტრატეგიაში ვერ ვიტყოდი, რომ ძირეულად რამე ცვლილება შეიტანა, მაგრამ აი კალაძის ასეთი აქტიური ნეგატიური პოზიციონირება შეიძლება ვინმესთვის, ვიღაცისთვის ბოლოდნელი ყოფილიყო, ხო? ფაქტია, რომ უფრო ხისტები, კიდევ უფრო მეტად შეუგუებლები გახდნენ განსხვავებულის მიმართ, ასე ვთქვათ, ოპოზიციის მიმართ. ამ პერსპექტივის გათვალისწინებით, მელიას გამარჯვების შემთხვევაში, აი რა, იცით რა, ევროპულ ქვეყნებში წინა საარჩევნო კამპანია, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ფინალურ ეტაპზე საკმაოდ მწვავია ხოლმე, მაგრამ რაღაცა ხაზებს ეს არ გადადის და სამოქალაქო დაპირისპირების ნიშნები ასე თვალსაჩინო არ არის ხოლმე. ნუ ვერ ვიტყვით, ბოლო ხანებში იქაც კი იყო ასეთი, ვთქვათ, პრეცედენტები, მაგრამ საქართველოს ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე და მტკივნეული წარსული აქვს და სწორიც არის, რომ ამაზე ესე მტკივნეულად რეაგირებთ. აი პოლიტიკური თანამშრომლობის რა პერსპექტივას ხედავთ ქართულ ოცნებასთან, მათ შორის ცენტრალურ და თვითმართველობის დონეებზე, თუ კი ოპოზიცია მოახერხებს მერების არჩევნებში გამარჯვებას და ადგილობრივი თვითმართველობების კონტროლს დიდ ქალაქებში? ანუ მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ უნდა გამოურიცხოთ, პოლიტიკური პროცესია ცხადია ეს ყველაფერი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ანუ კიდევ უფრო მეტად დღევანდელმა დღემ გამოკვეთა სხვაობა მართველ პარტიას, ერთი მხრივ მართველ პარტიას და მეორე მხრივ გაერთიანებულ ოპოზიციას შორის,
მართველი ძალისთვის, არის დღესდღეობით პოლიტიკის შემუშავების ძირითადი მექანიზმი, ეს ნეგატიური დღის წესრიგის შემუშავება, რომელიც ორიენტირებული არის ძირითადად უკიდურესი პოლარიზაციის კიდევ უფრო მეტად გამწვავებაზე, პოლიტიკური ოპონენტების დისკრედიტაციაზე, დემონიზაციაზე და მეორე მხრივ დღეს დავინახეთ, რომ სხვადასხვა პოზიციური პარტიების გაერთიანება გვაქვს დღესდღეობით, გაერთიანული ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი კაბინეტი, რომელიც საუბრობს უკვე სხვადასხვა პარტიებთან თანამშრომლობაზე უფრო აქტიურად და ადგენს უფრო მეტად პოზიტიურ დღის წესრიგს, ვიდრე უფრო მეტად ნეგატიურ დღის წესრიგს. და ეს მე ვფიქრობ, რომ ემსახურება ძირითადად სხვაობის გამოკვეთას ერთი მხრივ მართველ პარტიასა და მეორე მხრივ. კონტრასტი აშკარად შეიძლება. კი, კონტრასტი აშკარად ჩანს და მე ვფიქრობ, რომ დღევანდელმა დღემ ასევე ისიც გვაჩვენა, რომ გაერთიანებული ოპოზიციამ შეიძლება ითანამშრომლოს კიდევ სხვა პარტიებთან მომავალში, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის ვარიანტი მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად გამორიცხული არის. ანუ კონკრეტულად აი ხა ამ არჩევნების მეორე ტურამდე კონკრეტულად მე რა იქნება მეორე ტურამდე რო გამორიცხონი ნახეთ ყველაფერი დამოკიდებულია მაგრამ იმის შემდეგ არჩევნების შედეგებზე იმის შემდეგ შეიძლება ისეთ სიტუაციები შეიქმნას როდესაც შეიძლება თანამშრომლობა მოიწვია ბარიბაშვილი გერმანულ შესოტარტულად წარმოსადგენია მაგრამ პოლარიზაციის მასშტაბების პირო წარმოდგენად ბიცირთულეს ნამდვილად არ წარმოადგენს მადლობა მინდა გითხრათ ტელემაყურებელს მინდა შევახსენო რომ გიგა ჯოხაძე ილია ჭავჭავაძის ცენტრის მკვლევარი და გიორგი მელაშვილი ევროპულ ქართული ინსტიტუტის დამფუძნებელი იყვნენ